როდის დააინიცირებს ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ მომზადებულ კანონპროექტს საპარლამენტო უმრავლესობა. ქართული ოცნების წევრებმა ორი ერთმანეთისგან დამოუკიდებელი საკონსტიტუციო ინიციატივა მომზადეს, რომელზე ხელმოწერებიც მიმდინარე კვირის განმავლობაში გროვდებოდა. წინასაარჩევნო პროპაგანდა, ასე აფასებენ ოპოზიციაში მმართველი გუნდის მიერ მომზადებულ კანონპროექტს. მათი განცხადებით ინიციატივა მოსახლეობის რეალური პრობლემების მოგვარებას არ ემსახურება და არც ამ კანონპროექტის საჭიროება არ არსებობს. უმრავლესობაში კი აცხადებენ, რომ კანონპროექტის მიზანი არა ვინმესპირად ცხოვრებაში ჩარევა ან მათი უფლებების შელახვა, არამედ მოსახლეობის LGBT პროპაგანდისგან დაცვა. ცხრა საკანონმდებლო ინიციატივა იყო ქართული ოცნების მმართველობის პირობებში ამგვარი დაინიცირებული და ცხრაზევე ქართულმა ოცნებმა უარი თქვა სხვადასხვა მიზეზით და ახლა ამ მოცემულობაში ის კონკურენციაში შედის გარკვეულწილად ანტიდასალურ პოლიტიკურ თუ სამოქალაქო ჯგუფებთან ამ საკანონმდებლო ინიციატივით. მაშინ როდესაც ის ყალბად აპელირებს ბავშვთა უფლებებზე და მოცემულობაში ხედავთ, რომ უამრავი ბავშვი არის სიღარიბის ზღვარს მიღმა, უამრავი ბავშვია სკოლაში, მთელი ინიციატივა არა კონკრეტულად კანონმდებლობით მოგვარებისთვის არის წამოწყებული, არამედ იმისთვის, რომ წინასაარჩევნოდ აი ესეთი პროპაგანდა აწარმოონ. ამ ინიციატივის მთავარი მიზანი არის უფლებების დაცვა, როგორც ადამიანის უფლებების, ასევე ოჯახის ღირებულებების დაცვა. ჩვენ ხედავთ, რომ საზოგადოებას ოპოზიცია არ ელაპარაკება და ისინი არ აფიქსირებენ საკუთარ პოზიციას, თუნდაც იმ საკითხებზე, რომ არიან თუ არა თანახმა, რომ საბავშვო ბაღებში, სკოლებში ისწავლებოდეს ეს საკითხები. ამაზე საერთოდ არ გამოდიან და არაფერს საუბრობენ. შესაბამისად, ამ შემთხვევაში გმირი ნამდვილად თანხმობის ნიშანი არის და არ უნდა გაუკვირდეთ მათ, რომ საზოგადოებას ექნება მაშინ თავისი აზრი და ის თვითონ შეაფასებს მათ უპასუხისმგებლო მოქმედებებს. ჩვენი მიზანი არ არის ვინმეს პირად ცხოვრებაში ჩარევა. ჩვენი მიზანი არ არის ვინმეს განსხვავებული ცხოვრების წესის შეფასება ან სტიგმატიზება. განსხვავებული ცხოვრების მქონე პირების უფლებები ისევე იქნება დაცული, როგორც იყო. ჩვენი ამოცანაა, რომ და მიზანი, როდესაც გვეუბნებიან, რომ გენეტიკურად კაცი და გენეტიკურად ქალი სულიერად არ ნიშნავს კაცს და ქალს და პირიქით ეს შეიძლება ჭეშმარიტება საერთოდ არ იყოს და ამის პროპაგანდას ახდენენ, ამისი დაშვება სახელმწიფომ არ მოახდინოს. თუ ამასთან დაკავშირებით ოპოზიციას არ აქვს შემოყალიბებული აზრი, მაშინ ეს უნდა უთხრან საზოგადოებას, თუ ამას უჭერენ მხარს.